ღვინოში რამდენად ერთკვევი ლევან? ფერს გავარჩევ. რას ნიშნავს თავისუფლება, რისგან თავისუფლება შეიძლება უნდოდეს ადამიანს? შეიძლება კანონი შემოიჭერას შენში და გითხრას, რომ აი შენ ამის უფლება აღარა გაქვს. სად მთავრდება ეს შენი თავისუფლება, სად იწყება სხვების? უფრო ფართო ცნება არის თავისუფლების, იმიტომ რომ სხვას მოიაზრებს. აკეთო რაღაცა და სხვას მისცე საშუალება რომ აკეთოს რა. უკვე გვინდა 100 ადამიანს და არ უნდა ერთ ადამიანს. ღმერთმა მოგვცა თვალი და ყური, იმიტომ რომ თუ არ მოგვწონს რამე არ უყუროთ. ჩაარტყა თავში. ჩაარტყა ძალიან მარტივია ლევან. ეს არის თუ არა საკმარისი არგუმენტი იმისთვის, რომ საბას ან გიორგის აეკრძალოს რაღაცის გაკეთება. სიყვარულიც კი გაფუჭდება, თუ მას ძალადობა უდევს საფუძვლად. სიტყვის გამო შეიძლება თუ არა ადამიანი დაისაჯოს. Adolescence ვინც ნახა ეხლა მაგალითად მინისერიალი, ხო? ანუ Instagram-ის კომენტარებმა რა გაუკეთა ერთ ბავშვს. ვინ დომინირებს რა, სახელმწიფო ინდივიდზე თუ ინდივიდი არის აბსოლუტურად თავისუფალი. ანუ საკუთარ თავისთვის სტალინი არავის არ უნდა. ხო, თავისუფლებას გაუმარჯოს. აა პირველი თავისუფლება არ უნდა, მშვიდობა არა.